ჯანდაცვაში პრაქტიკა ექიმი რომ არ არის კოვიდის შემთხვევაში რომელიც არის სოფლიოში ფორსა ადგილზე მყოფ თორაკო ქირურგს გაცნობრივ ეს კვლევა ამ პაციენტისთვის ანიშნავანი რაც არის და ქალბატონო თავება ძალა ეს არის კრიტერიუმები და ასევე მეთვალყურეობიში არის თუ შინაგან მედიცინაში გასხოვჩიც გამოიყენება აქედან გამომდინარე არ ჩვენ არ გამომდინარე იქედან რომ ვინც ყავს მე პერსონალი და ხედავთ მაგ ნაწილზე ხო არ ლაპარაკობთ ბატონო და თორა ჰოსპიტალიზაცია დღეს ჩვენ ჩავატარეთ შეხვედრა ონლაინ ჩართვა ყველა იმ კლინიკასთან რომელიც ჩართული არის COVID მართვაში მნიშვნელოვანი არის რომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებულად ისმის აქცენტები იმის შესახებ რომ არის ადგილების ნაკლებობა კლინიკებში. ჩვენ გავიარეთ დეტალები კლინიკებთან იმასთან დაკავშირებით თუ როგორ უნდა გაუმჯობესდეს მათი მხრიდან პაციენტების ბრუნვა და ნაკადების მართვა იმისათვის რომ არ იყოს შემთხვევაში არანაირი შეფერხება პაციენტების მიღებასთან დაკავშირებით. ასევე ჩვენ მათთან ერთად დამატებით გავიარეთ სასტუმროების მართვის მოდული, ვინაიდან ჩვენ რომ მოქალაქეებმა იციან რომ თითოეული კლინიკა პასუხისმგებელი არის რამდენიმე საავადმყოფოს რამდენიმე სასტუმრო მართვასთან მიმართებაში და გავიარეთ დეტალები ამასთან დაკავშირებით, რომ სანდოობა გაიზარდოს ჩვენი მოქალაქეების, რომლებიც მკურნალობას გადიან სასტუმროებში. ასევე ჩვენ ვისაუბრეთ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება გაუმჯობესდეს პირველადი ჯანდაცვის ჩართულობა და ხარისხი, ამასთან დაკავშირებითაც გვაქვს გარკვეული მოსაზრებები. კლინიკები გამოთქვამენ მსაუბას მეტად უფრო აქტიურად ჩაერთონ COVID-ის მართვაში, ასევე იმ მიმართულებით, რომ ისინი ჩაერთვებიან საინფორმაციო კამპანიაში. ანიაში იქიდან გამომდინარე რომ ჩვენს მოქალაქეებს აინტერესებთ თუ როგორ ხდება სტაციონარში მათი მოთავსება, როგორ ხდება მათი გადანაწილება სასტუმროებში და ასევე დაბრუნება ბინაში. აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე ხვალიდან გეგმავთ ამ საინფორმაციო კამპანიას კლინიკების და ჩემი ჩართულობით, ჩემი უშუალო ჩართულობით, რაც ჩვენ მოსახლეობისთვის ალბათ მეტად უფრო გამჭვირვალეს გახდის იმ მართვის პროცესს, რომელიც არის COVID-თან მიმართებაში სახელმწიფოდან დაგეგმილი.